Arsebobs filmebi, romlipsat sheudzliat saakhalzlo ganzqoba tselitsadis nebismier dro shegviknas. Saubaria im filmebze, romlebits mokmedebs titoul chvenganze da romelta qurebats imdenjer shegviznia ramdenjerats gvachveneben. Veraperi mokmedebs akhalzlze isemzaprat, rogorc tsora chercheuli filmi, tsigni da musika. Rogor moipara Grinchma shoba. Coda ara iqo ra. Khalak Tograchi patara adamiani romelsats erkva sakhelat Grinchi. Is iqo mtsvane da tmiani, aravis uqarda. Erkhelats gabrazda Grinchi kdovelebze da tsavida marto khelamtaze satskhovreblat. Ich da ik tavis gamokvabulshi da mtel samqaroze brazdeboda. Qolaze zalyan Grinchs ar uqarda shoba. Im dros rodesats mteli Togradis mosakhleoba mkhiarulobda, Grinchis mudam tsudi guneba kide upro puchdeboda. Qoveli shoba mtsvane marto khelastvis sashinel tsamebad ikseuda kholme. Da ai ertkhelats mtis borotma matskhorebelma gadatsqita bolo moiqo am dgesasaulistvis. Sanam udardeli kdovelebs tkvilad ezinat, tsine sashobao ghames Grinchma gadatsqita Shoba moipara. Filmi kinoekranebze 2000 წელს გამოჩნდა და ახალი წლის განუყოფელ ნაწილად იქცა. Შესულია იმ ხუთ ფილმ შორის, რომელიც ახალ წელს უნდა ნახოთ. Santa. Bye bye. Lady's Ironia. Este regizor Eldar Riazanovis საკულტო საბჭოთა საახალწლო ფილმი, რომელიც 1975 წელს გამოვიდა. წლიდან წლამდე ტრადიციად იქცა მისი საახალწლო ტელეეთერში ჩვენება. წარმოდგენილია ახალი წელი ამ ფილმის გარეშე, რომელშიც ოსტატურადაა შერწყმული სინამდვილე და ფანტაზია. ზღაპარი დიდებისათვის საახალწლო სასწაულების რწმენას პარიზს. Მისი პერსონაჟი არის 8 წლის ბიჭუნა, რომელსაც ოჯახი პარიზში საშობაოდ გამგზავრებისას შინ შეცდომით ტოვებს. ბიჭუნა მარტოა და თავისუფალია, მაგრამ მოგვიანებით იძულებულია პირისპირ შეხვდეს დაბრკოლებას ორ ქურდს. 2009 წლისთვის მარტო სახლში ითვლებოდა ყველა დროის ყველაზე შემოსავლიან კომედიად. Harry Potter-ი და ფილოსოფიური ქვა. Მიუხედავად იმისა, რომ აქ ახალი წელი პირველხარისხოვანი არ არის და არც ბედნიერი დასასრულის განმაპირობებელი ფაქტორია, მაინც ძალიან იგრძნობა ის, რასაც საშობაოდ გრძნობთ ხოლმე სხეულში. Სასიამოვნოდ გამთბარი სისხლი, ხიმილიანი ემოციები, თბილი ფერები, საუკეთესო მეგობრები, მორთული ჰოგვორტსი და დამარცხებული ბოროტება. Შეუძლებელია წითელ-ყვითელ შარფებიან ბედნიერ სახეებს უყურებდე ხედავდე გრძელწველა დამბლდორს და გოლიათ ჰაგრიდს და არ გიხაროდეს ის, რომ ახალი წელია. Queen to E5. Nina, non. Non, il faut que j'y aille, je vais être en retard. Non, arrête. Denis, maintenant, il faut que je me sauve, je te dis. Noeli. Ისევ და ისევ რამდენიმე სხვადასხვა ისტორია. Ისევ და ისევ ვარსკვლავთ ჩვენე და უამრავი ცნობილი სახე. ჩხუბი, დაშორება, გულისტკივილი, მარტოობა, იმედგაცრუება და ყველაფერი უარყოფითი, რაც აუცილებლად უნდა გაყვეს გასულ წელს. Და დამდეგ ახალ წელთან ერთად დამდგარი სიყვარული, შერიგება, მხიარულება, გაერთიანება, მეგობრობა, სიხარული და დიდი, ძალიან დიდი სიტყვა. Ნამდვილი სიყვარული. Ჩემი ხელისა და ფეხის თითებშიც კი უგრძნობ, რომ ჩვენ გარშემო ახალი წელია.
ასეთი სიტყვებით იწყება სიმღერა, რომელსაც ბილი მაკი ასრულებს და რომლის ფონზეც აეროპორტში მიმდინარე მოვლენებია ნაჩვენები. ამ მოვლენებში, რა თქმა უნდა, გაცილებათა და დახვედრათა მთელი სერია იგულისხმება. შეუძლებელია პირველივე კადრიდან არ იგრძნო, რომ საქმე მრავალფეროვანი შინაარსის ნამუშევართან გვაქვს. ფილმში ბრიტანო მსახიობთა ნამდვილი ვარსკვლავთცვენაა. ოღონდ ეს ის შემთხვევა არ არის, როცა ბევრი ცნობილი სახე სიუჟეტს ელფერს უკარგავს. Pirikit, ეს ნამუშევარი თითოეული მონაწილის კარიერაში ერთ-ერთ ნათელ წერტილად დარჩება ყოველთვის, როცა დადებით პერსონაჟებზე დაიწყებენ საუბარს. აქ ნახავთ აბსოლუტურად სხვანაირ სნეიპს, სიყვარულის ახსნის საოცრად ლამაზ და განსაკუთრებულ იდეებსა და მხიარულებისა და სიცილის უამრავ მიზეზს. ნამდვილი სიყვარულის ყურების შემდეგ მართლა ძალიან გაგიჭირდებათ ახალი წლის მოსვლამდე მოითმინოთ და მაშინვე მოგინდებათ თქვენი სიყვარული. Სიტყვა და ემოციები გაუზიაროთ ყველას, ვინც ამის ღირსია და ყველას, ვინც ამას მოკლებულია.